Caparul Georgia, germanului concern Deutsche Amphibolin Werkes, șvilobili compania. Dapuțda, sakartveloshi 2005 წელს და პასუხისგებელია საქართველოსთვის და მთლიანად სამხრეთ კავკასიის რეგიონისთვის. Კომპანიის მიზანია მოამარაგოს საქართველოსი და სამხრეთ კავკასიაში როგორც პროფესიონალი მშენებლები, ასევე მოსახლეობა სამშენებლო სამღებრო საღებავად. Ქარხნის დანიშნულება აწარმოოს ბაზრისთვის მასიური მოხმარების წყალდისპერსიული საღებავები Alpinas brandit. Tviton companias garda Alpinasi sakartveloshi shemuak mza sakhit agretve kaparolis brandit saghebaobi. Anu tsqaldispersiuli Alpinas saghebaobi mzardeba sakartveloshi, kholo kaparolis mzardeba Evropashi. Garda amisa chven shemoguak agretve mza formit გამხსნელის ბაზაზე დამზადებული ლაკები და ემალები. Ყველა აპარატი და ყველა დანადგარი შემოტანილია გერმანელი კოლეგების დაკვეთით და მეთვალყურეობით. Მათივე შეფმონტაჟია განხორციელებული და პროცესის ხარისხის კონტროლი ხორციელდება ონლაინ რეჟიმში, როგორც ჩვენი ადგილობრივი ლაბორატორიის, აგრეთვე ობერამშტატში მდებარე ცენტრალური ლაბორატორიის მეშვეობით. Ანუ ყველა პარამეტრი მუშაობის პროცესში ცხადად ჩანს და ცნობილია აგრეთვე ჩვენი გერმანელი კოლეგებისათვის. Რაც საშუალებას გვაძლევს არა მარტო ხარისხი უზრუნველყოთ, არამედ შესაძლო პრობლემების წარმოქმნის შემთხვევაში დროულად მოახდინოთ რეაგირება და გამოვიყენოთ გამოცდილება ჩვენი დამფუძნებლების პროცესის შესასწორებლად. Პროდუქციის რეალიზაცია ხორციელდება ძირითადად სადილერო ქსელის მეშვეობით და მათი მხარდაჭერისთვის თბილისში და ახლა უკვე ბათუმში შექმნილია სპეციალური საგამოფენო შოურუმები, ცენტრები, სადაც მომხმარებელს შეუძლია გაეცნოს არა მარტო თვითონ პროდუქციის თვისებებს, არამედ ამ პროდუქციის მოხმარების დატანის თანამედროვე ტექნოლოგიებს. Საბოლოო პროდუქტი ჩვენ შემთხვევაში არის არა მარტო საღებავი ქილაში, არამედ საღებავი კედელზე. თავისთავად ეს გულისხმობს ხელოსნების და მომხმარებლების კვალიფიკაციის გარკვეულ დონეს და ამ დონის ამაღლების აუცილებლობას. Კომპანია უკვე წლების განმავლობაში ატარებს სემინარების და ვორქშოპების ციკლს სხვადასხვა კატეგორიის ხელოსნებისთვის. Ძირითადი დანიშნულება არის მათთვის ხელსაწყო იარაღების გაცნობა, მეთოდების და მეთოდოლოგიის გაცნობა, თუ რა პირობებში რა ტიპის მასალები უნდა იყოს გამოყენებული. Რიგ შემთხვევაში ამ ხელოსნების სერტიფიცირებაც ხდება, ანუ შესაბამისი საბუთი გაიცემა, რომ მათ ჩვენთან გაიარეს კურსები და ფლობენ ამ მასალების დატანის ტექნოლოგიას. Ჩვენ წლიდან წლამდე ვაფართოვებთ პროდუქციის სპექტს. Ლაპარაკია დღეს უკვე არა მარტო წყალდისპერსიული საღებავების, არამედ დეკორატიული წყალდისპერსიული დეკორატიული ბათქაშების გამოშვებაზეც და მომავალში თერმოიზოლაციის სისტემებისთვის მშრალი ნარევების წარმოებაზეც. Ეს პერსპექტივა 20-წლიანი პერსპექტივა, მაგრამ საშუალებას მოგცემს უფრო სრულად მოვიცვათ სამშენებლო დეკორატიული და მოსაპირკეთებელი მასალების ბაზარი მთელ რეგიონში.